ბრუნდები თეთრში და პირდაპირ ეთერში ვრთავთ ისევ თავისუფლების მოედანს. სულ რაღაც რამდენიმე წუთში იქ უნდა უკვე დაიწყოს მიტინგი. თქვენ კაცი ხედავთ მოედანს, სადაც ჯერ არ მისულან ვაკის მიმართულების და სტადიონის მიმართულებიდან წამოსული კოლონები. ამ წუთებში სააგენტო პირველზე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქართული კოალიცია, ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი თავისუფლების მოედანზე მხარდამჭერთა კოლონით მიემართება. ბიძინა სამ საათზე აქ უნდა ყოფილიყო, მაგრამ თქვენ ხედავთ სხვა ხალხს, იგი მოდის ჩვენამდე და აუცილებლად წუთი წუთზე აქ იქნება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩემო ამაყო, შეუდრეკელო ხალხო, მომენატრეთ ძალიან. გული სიხარულით მევსება, თქვენ ვერ ხედავთ კიდე ზევიდან რამდენი ვართ, ვერ ჩაგრეცხეს, ვერ გაფხადეს ბუმიებად. ღირსეული ქალი დღეს კაცი და ქალი დგას აქ. დღეს ჩვენ შეგნებულად არ დავასახელებთ, ვინ დგას ამ მოედანზე. მე მგონი ეს უკვე უნდა დამთავრდეს. მთავარი არის, რომ ჩვენ გავერთიანდით ბატონ ბიძინა ივანიშვილის გარშემო და ჩვენ გჯერა, რომ ბოლოს და ბოლოს ვიმსახურებთ გამარჯვებას და სწორედ ამიტომ დგავართ აქ. ჩვენ გვინდა გამარჯვება. ძალიან ხშირად გვეკითხებიან ჩვენი ადამიანებს, ვინც დავდეკით ბატონ ბიძინას გვერდით. იშვერენ ჩვენსკენ ხელს მამანი და მავანი და ამბობენ, რომ ჩვენი ერთობა ფულზეა დამყარებული. ალბათ თქვენც მოგისმენიათ ეს ყველაფერი და არა ერთხელ. არც არის გასაკვირი და არც უნდა გვეწყინოს. ეს ის ადამიანები არიან სწორედ, რომლებიც პოლიტიკაში სწორედ ფულის და სკამის გამო არიან მოსულები. დღეს არ მეგულება არც ერთი ადამიანი და სხვათაშორის ნაც მოძრაობის წევრიც კი, ვინც ღრმად არ არის დარწმუნებული, რომ ბატონი ბიძინა არასოდეს ჩვენი ბიუჯეტიდან ფულს არ აიღებს. ასე რომ ძალიან სულელი ან უზნეო უნდა იყოს ადამიანი, რომ ჩვენ გუნდს ბატონ ბიძინას ეს დააბრალოს. აი ეს არის მიზეზი, რის გამოც ვდგავართ გასაკვირველი ამ წესიერი ადამიანის გვერდით, ქველმოქმედი ადამიანის გვერდით, ვინც არაერთხელ დაგვიმტკიცა, საქმით დაგვიმტკიცა და არა სიტყვით, ისევ ჩვენი ხელისუფლების განსხვავებით, რომელიც ძალიან ბევრჯერ ბევრ რამეს დაკპირდა და შემდეგ მხოლოდ სიტყვები დარჩა გაუკეთებელი საქმეების ნაცვლად. ბატონი ბიძინა სწორედ ის ადამიანია, ვინც არასოდეს არაფერს არ პირდება, თუ კი არ შეუძლია იმის შესრულებას. ბატონი ბიძინა დაკპირდა გამარჯვებას თავისუფალ არჩევნებში და ჩვენ გავიმარჯვებთ. ამ ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ მისი დრო ამოიწურა, ყველაფერს აქვს დასასრული. აქ ალბათ არიან ის ადამიანები, ვინც ვიდეკით 2003 წელს და ამ ხელისუფლებისგან ველოდით სიკეთეს გჯეროდა, შეიძლება ყველას არა, მაგრამ იყვნენ ადამიანები, ჩემი ჩაბი, ვისაც ჯეროდა, რომ ხელისუფლებაში მოვიყვანდით ახალგაზრდებს, რომელსაც არ სამშობლო მეტად ეყარებოდათ, ვიდრე თავიანთი ადგილები და ძალაუფლება. დღეს ჩვენ ამ შეცდომას აღარ გავიმეორებთ, იმიტომ რომ სიტყვების თქმა ძალიან ადვილი გახდა. მე ძალიან ხშირად მცხვენია ისეთ კარგ სიტყვებს ამბობენ უზნეო ადამიანები, მაგრამ დღეს ჩვენ გავიზარდეთ, ჩვენ შეცდომებზე ვისწავლეთ და მხოლოდ საქმით დავაკვირდებით, ვისთან ერთად უნდა დავდგეთ. და ბატონი ბიძინა ამის ნათელი მაგალითია, სად უნდა იდგეს დღეს ქართველი კაცი. გუში მიხეილ სააკაშვილი ხელხელაობდა, ისევ დაპირებებს იძლეოდა, ისევ გვატყუებდა, მაგრამ ამდენ ტყუილში, თანაც არა დამაჯერებელს, იმიტომ რომ დამაჯერებლობასაც თავისი
ხანგრძლივობა აქვს. ჩვენ აღარ გვჯერა მის დიდი ხანი. მაგრამ ამდენ თხოვში ერთი სიმართლე წამოწდა. და მინდა რომ ყველა კარგად დავაფიქსიროთ ეს სიმართლე და გავიგოთ. მან თქვა: მე არ ვაპირებ არაფრის შეცვლას. მე ისევ გავაგრძელებ იმას, რასაც ვაკეთებდიო. მან თვითონ გამოუტანა თავის თავს განაჩენი. ჩვენ არ გვინდა ის ადამიანი, ვისაც არ ესმის ჩვენი ხმა. ვინც ბევრჯერ მოგვატყუა, ჩაანაცვლა გადადგომა გაყალბებული არჩევნებით. ჩვენ სამართლიან მოთხოვნაზე დაგვიშვინა ტყვია, მოგწამლა გაზით. სისხლის გუბეებში აცურავა ჩვენი ღირსეული ადამიანები, ბავშვები, ქალები, მამაკაცები. ჩვენ აღარ გვინდა ეს. და მე ვფიქრობ, დღევანდელი დღე სწორედ ამისი დასტურია. მიუხედავად იმ დაშინებისა, შანტაჟისა, თქვენ იცით, რომ დღევანდელი დღე სამუშაო დღეთაც კი გამოაცხადეს, რომ ხალხი აქ არ მოსულიყო, მაგრამ სანაცვლოდ მიიღეს სხვა ადამიანები, ამაყი, შეუდრეკელი. ჩვენ დღეიდან ვიწყებთ ბრძოლას სამართლიანი არჩევნებისთვის. და რატომ ბრძოლას? სამწუხარო ჩვენმა ხელისუფლებამ გამოგვიცხადა ეს ბრძოლა. ის არ გვაძლევს საშუალებას, რომ ღირსეულად ჩაატაროს არჩევნები და მოგვცეს თავისუფალი არჩევანი. მაგრამ რაღაც არ უნდა იეშმაკოს ამ ხელისუფლებამ და ნაც მოძრაობა. ჩვენ ბევრნი ვართ და ჩვენი სიმართლე ბურს ჭამს, ჩვენ გავიმარჯვებთ. მინდა სიტყვა გადავცე, დღეს ჩვენ ხაზგასმით არ დავასახელებ, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ და ჩვენ აქ არავისთან სატრაბახოთ არ მოვსულვართ. არ ვაცხადებთ, ვინ არის მოსული, რამდენი ადამიანია, ვინ საიდან არის, იმიტომ რომ ერთი საქმისთვის ვართ აქ მოსული დღეს. მინდა ავლაბრის კოლონი ჩვენ შემოგვიერთდა, ჩვენი არაჩვეულებრივი ღირსეული სპორტსმენი, რომელმაც თავისი მაგალითითაც გვიჩვენა, რომ არ შეიძლება განზე დგომა, რაც არ უნდა კარგად იყო. ამის მაგალითს ბატონი ბიძინა აძლევს ყველა ქართველს და მანაც სწორედ ასეთი ღირსეული მაგალითი გვიჩვენა. ამიტომ სიტყვას გადავცემ კახი კალაძეს.
გაისწავლოთ ასვლა და არა გაქცევა, როგორც გარკვეული ბრძოლის წერიდან თუ პარლამენტიდან. მიშა იცოდი, ქართველი ხალხის ბრძოლა სამართლიანია და ქართველი ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს. ჩემო მეგობრებო, დებოთაც მეგო, ასე ერთ სულოვნებით როგორც დღეს, ჩვენ ყველანი აუცილებლად გავიმართ! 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 ჩვენ განაცხადეთ. ჩემო ძვირფასებო, ჩემო ამაყო ადამიანებო, გულს უხარია, უამრავი ახალგაზრდაა ჩვენთან. ჩვენ ძალიან ხშირად გული გტკენია, როცა ერთად გარვარ და გვიფიქრია, სად არიან ჩვენი ახალგაზრდები, რატომ არ არიან ჩვენს გვერდით. მაგრამ არ დაგვისვამ შეკითხვა, იქნებ ჩვენა ჩვენი ბრალია, იქნებ ვერ დავიმსახურეთ ნდობა, იქნებ ახალგაზრდებს ეს სწორია, გამარჯვება სწორია და ვერასოდეს ვერ ნახეს ასეთი რამ, ასეთი მუხტი. და დღეს გადახედეთ, რამდენი ახალგაზრდაა ჩვენ შორის. ახალგაზრდებს არაჩვეულებრივი ალღო აქვთ. მათ ზუსტად იციან, სად არის გამარჯვება. და ისინი იქ იქნებიან, სადაც ეს იქნება ნამდვილად. ჩვენ მათთან ერთად გავიმარჯვებთ, მე დარწმუნებული ვარ. ეს ძალიან დიდი ძალაა. და ამიტომ ეხლა სცენაზე ვთხოვ ოცნების ახალგაზრდა წარმომადგენელს. მეცხრე არხის ახალი ამბები დროებით 6 საათამდე ასრულებს მუშაობას პირდაპირ ეთერში და ვიწყებ პირდაპირ ტრანსლაციას თავისუფლების მოედნიდან. მე ეთერში 6 საათზე დავბრუნდები, მანამდე კი უყურეთ პირდაპირ ეთერს თავისუფლების მოედნიდან. ჩემთვის დიდი პატივია დღეს აქვს ჩვენს წინაშე დგომა. ზოგიერთმა შეიძლება იფიქროს, რა დროს 22 წლის ბიჭის პოლიტიკაო. ციგნი წაიკითხოს, განათლება მიიღოს, მეგობრებში დრო ატაროს და საერთოდ ცხოვრებით ისიამოვნოსო. მაგრამ ის უკანონობა და უსამართლობა, რომელიც ჩემს ქვეყანაში ხდება, არ მაძლევს წყნარად ცხოვრების საშუალებას. ჩემი მშობლებისგან სმენია, რომ ეროვნული მოძრაობა სწორედ ახალგაზრდების მხრებზე იდგა. მაშინ სტუდენტები და ახალგაზრდები დაუპირისპირდნენ იმ იმპერიას, რომელიც მთელ მსოფლიოს აზანზარებდა. დღეს, როდესაც ჩვენი სახელმწიფო თავისუფალია, სამწუხაროდ მას კვლავ შირდება თავისუფლებისთვის ბრძოლა. და მე ვფიქრობ, რომ ამ ბრძოლაში პირველ რიგში ახალგაზრდები უნდა ვიყოთ ჩართულები. სწორედ ამიტომ ჩემი ადგილი აქ არის, ქართველი ხალხის გვერდით, ქართულ ოცნებაში. ჩვენ ახალგაზრდები ვერ შევეგუებით უსამართლობას და ძალადობას, ადამიანის ჩაგვრასა და დამცირებას. ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ, როგორი უნდა იყოს ჩვენი მომავალი. დღეს რას ვხედავთ? ქვეყანაში, სადაც დასმენა და მოსმენა, დაპატიმრებები, უსამართლობა, ძალადობა და უამრავი საშინელება ცხოვრების წესად იქცა. მე მინდა ჩემი მეგობრების სახელით, ჩემი თანატოლების სახელით გამოვთქვა ჩემი აზრი. ქართული ოცნება და ბატონი ბიძინა ივანიშვილი მიგვაჩნია იმ ძალად, რომელიც საქართველოს გამარჯვებას მოუტანს. მე მჯერა ქართული ოცნების, მე მჯერა ჩვენი ერთობის, მე მჯერა ჩვენი გამარჯვების. დიდი მადლობა. ეხლა ხალხს მაცნობეს. გაუმარჯოს. ეხლა ხანს ამაცნობეს უკვე, რომ ბატონი ბიძინა კოლონასთან ერთად პარლამენტის შენობასთან არის და მოემართება ჩვენსკენ. ჩვენ მას ველოდებით. მოგმართავთ, გაანთავისუფლეთ გზა, გთხოვთ, დაუთმეთ მას გზა, რომ ის დროზე ამოვიდეს ამ ტრიბუნასთან. მას ქართველი ხალხისთვის სათქმელი აქვს და ჩვენ ველოდებით მას. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ამ ორი დღის განმავლობაში სულ ორმა გადაცემამ, რომელიც ალბათ თქვენ მოისმინეთ და უყურეთ გადაცემას, სადაც ჟურნალისტებმა შეკითხვები დაუსვეს ბატონ ბიძინას და ის პასუხობდა ყველა შეკითხვას. და მინდა ვთქვა, რომ ქუჩაში, ეხა ჩვენი გუნდისთვის ეს უკვე უცხო არ არის,
ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ვინ არის ბატონი ბიძინა. მაგრამ ბევრისთვის სამწუხაროდ, ვინც მხოლოდ რუსთავი ორსუყურებს და იმედს და პირველ არხს, მისთვის კიდევ მოქმედებს ბევრი რაღაცები, რასაც ისინი ცილს წამებენ მას. აი ამ ორმა შეხვედრამ, უშუალო, ძალიან ადამიანურმა